ბავშვის ასე ლაღად გაზრდა რას მისცემს ზრდასრულობაში? მე მგონია, რომ ადაპტაციის კარგი უნარი იქნება და როდის თუ არა ჩვენს დროში ძალიან მნიშვნელოვანია ეს რა. იმიტომ რომ როცა ლაღად ფიქრობ, ნაკლებად გსტრესავს პრობლემაც, გსტრესავს მაინც თავისთავად, მაგრამ როცა რაღაც საკითხი არის, ვთქვათ, იგივე მოსაფიქრებელია იდეა, ხო? არის ხალხი, რომელსაც იდეა, რო ეუბნები, რომ ეხლა მოდი რაღაც ამოცანა მოსაფიქრებელი. ჯერ ამოცანა არ გითქვავს და უკვე შეშინებული გისმენს. რა თქმა უნდა, ის იმას გაუჭირდება მოფიქრება, იმიტომ რომ იმან დაიმახსოვრა, რომ პრობლემა თუ არის, აუცილებლად უნდა დავიტანჯოთ და ისე გადაიჭრება. ანუ არ აქვს გამოცდილება, როცა ლაღად მარტივადაც გადაუჭრია რაღაც პრობლემა რა. ხო და ეს სილაღე მაგ მხრივ ყოველთვის ვერ გამოვიყენებთ, რა თქმა უნდა. ხანდახან ისეა, რომ მართლა პრობლემა ბოლომდე უნდა იმას იქნას, რა ქვია, დაგაზარალოს და დაგღალოს და მერე გადაიჭრება, მაგრამ ხანდახან აი როცა უბრალოდ დახვდე ლაღად რა. როცა იცი რომ მოუფიქრებელი არაფერია.